Hi, this is Chinawoman, especially for Music Box. რუსული წარმოშობის ტორონტოში დაბადებული გერმანიაში მსხოვრები პროფესიით რეჟისორი მიშელ გურევიჩი. იგივე ჩაინავუმენი, ალთევიჟენ გრუფის ახალი პროექტი ოზონი ლაივი სწორედ მისი კონცერტით გაიხსნა. კლუბ ტრიუმფში გამართული ივენთი შეგვიძლია ბოლო პერიოდში ჩატარებულ კულტურულ ღონისძიებათაგან ერთ-ერთ ყველაზე წარმატებულად დავასახელოთ. კონცერტამდე ჩაინავუმენი რადიო ფორტუნას თუთა ჩხეიძის გადაცემაში ჩემი კიბერნაცია ეწვია. ინტერვიუს დროს საკმაოდ თავშეკავებული, თითქოს ოდნავ ფლეგმატური და ირონიული მუსიკოსი სცენაზე სრულიად გადასხვაფერებულია. გულწრფელი, ემოციური, გახსნილი და რაც მთავარია მარტივად გამოსაცნობი. მიშელს ქართული აუდიტორია აშკარად მოეწონა. შემსრულებელი ბენდთან ერთად ბისზეც კი დაბრუნდა. ორი წელია რაც უსმენ ჩემს პეტრიში ასე როგორც სტაბილური ადგილი უკავია ჩაინავუმენს ორივე ალბომს რაც აქვს ჯერჯერობით გამოშვებული შეიძლება ხა ყველა არ იცოდა ვინ იყო ჩაინავუმენი მაგრამ გონია რომ საკმაოდ სივილური საზოგადოება არის ძალიან გამიხარდა დღეს ამ პატიჟეს ამ კონცერტზე და ძალიან მომეწონა მუსიკა და ანუ ალბათ ჩაიშება დღეიდან ანუ მოусმენ ხოლმე ვიდრე კარგი მუსიკა. სამწუხაროდ მე ისე კარგად მოსმენილი არ მქონდა ეს ჯგუფი, უბრალოდ რომ ჩამოვიდნენ. იმხელა რეკლამა ქონდა რომ მოვედი და მოусმინე. საკმაოდ თავისებური და ისეთი საინტერესო ჯგუფია. ტრიუმფში შეკრებილი მელომანების წინაშე მიშელი ტრადიციულად ჩავებში გამოწყობილი გამოჩნდა. ტრეკლისტი ძირითადად მისი ორი ალბომიდან, 2007 წელს გამოსული Party Girl-დან და 2010-ში ჩაწერილი Show Me The Face-დან შეასრულა. კუთრებული აღნიშნვის ღირსი იყო ჩაინავუმენის მოსასმენად შეკრებილი საზოგადოება. მიუხედავად იმისა, რომ ტრიუმფის დარბაზი 1500-მდე ადამიანს იტევს, იქ აურობას გადავსებული ნამდვილად არეთქმოდა და სხვა ივენთებისგან განსხვავებით სუნთქვის გაჭირვებაც არ გვიგრძნია. შესაბამისად, მადლობა ორგანიზატორებს, რომლებმაც მუსიკოსის ადეკვატურ და ადამიანურ გარემოში მოსმენის საშუალება მოგცეს. ჩვენ მაქსიმალურად შევეცადეთ, რომ კომფორტი შეგვექმნა სმენელისთვის, ასე ვთქვა. ეს არის ოზონი ლაივი, ალტერნატიული გრუპის ახალი მუსიკალური პროდუქტი და ეს არის ანუ გრძელვადიან პროცესში დანახული პროექტი და არაერთი ივენტი. ჩაინავუმენი ის შემოქმედია, რომელიც მუსიკალურ ტენდენციებზე, პოპკულტურაზე და კომერციაზე მაღლადგას. რეტროს 80-იანებისა და თანამედროვე ინდის გავლენით შექმნილი მუსიკა ლოუ-ფაისთან, ექსპერიმენტალთან ასოცირდება. იდეაში კი მდგომოკვეთილი ინდივიდუალობით გამოირჩევა. აკეთებს იმ ნაწარმს, რომელიც თავად მოსწონს და პროდიუსინგსა და დისტრიბუციასაც თავისი თახერხებს. მიშელი იმ შემსრულებელთა სიაში ყველაზე ნაკლებადაა, რომელიც საქმიანობას კომერციული გადმოსახედიდან უყურებს. მისი მისტიკური იმიჯი კი სხვა არაფერია, თუ არა ქალი, რომლის თვითმიზანიც არა პოპულარობა და ფანთა უზარმაზარი არმია. არამედ იმ საქმის კეთებაა, რომელიც ძალიან უყვარს. ჩაინავუმენი თავად ქმის კლიპებსაც. პროფესიით რეჟისორის ნამუშევრებში 60-იანი წლების კინოს გავლენას თავად შემსრულებელიც არ უარყოფს. მისი ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული ნამუშევარი Russian Ballerina ჩაინავუმენმა დედას მიუძღვნა. Russian ballerina was written Russian ballerina დედა ჩემს მიუძღვენი რამდენიმე წლის წინ დაბადების დღეზე ვაჩუქე. ყველაზე პირადულ და ახლობელ გრძნობებს აღძრავს ჩემში. ეს ტიპური love story-ა, ცოტა ტრაგიკული და სასიყვარულო სიმღერა. ის პერსონალურად დედა ჩემისთვის შეიქმნა. So, but it's a personal song which was
written and recorded for her. დღესდღეობით ყველა ცდილობს სტანდარტებს მოერგოს. შინა შემსრულებლების პირველი ალბომი ინდივიდუალური და საინტერესო გამოდის, თუმცა ნელ-ნელა სხვების ნამუშევრებს ემსგავსება. მე სწორედ ამის არიდებას ვცდილობ, მინდა რომ ჩემ სიმღერებში ორიგინალური ელემენტები შევინარჩუნო. წლის გეგმები ბევრს გაახარებს. 2007-სა და 2010-ში ჩაწერილი ორი ალბომის შემდეგ მუსიკოსი მესამე დისკის გამოშვებისათვის ემზადება. როგორც თავად ამბობს, მისი გავლენები იმდენად მრავალმხრივია, ჩამოთვლაც კი ჯერს რუს-ებრაელი წარმოშობის მშობლების დამსახურებით. ბავშვობაში მსუბუქი რუსული პოპი მისთვის სრულიად ხელმისაწვდომი იყო. რუსული პოპისა რა გითხრათ და შემსრულებლის ყურამდე ბუბა კიკაბიძესაც კი ხავს მიღწეული. სიმართლე გითხრათ, ბავშვობაში ბუბა კიკაბიძეს ვუსმენდი. მის ერთ-ერთ სიმღერას რუსულად ვმღეროდი კიდეც. In Russian he used to sing "Мои года, моё богатство". Chinawoman-ის ჩამოსვლის ანონსმა აჟიოტაჟი პირველივე დღეებში გამოიწვია. ივენთამდე რამდენიმე საათით ადრე ბილეთებზე მოთხოვნა არადა არ წყდებოდა. საერთო ჯამში კი Altvision Group-ის ახალწამოწყებას Ozone Lives ამაზე უკეთესი დასაწყისი არც კი შეიძლებოდა ჰქონოდა. პროექტს ყოველთვიური კონცერტების სერიის სახე ეკნება. მის ფარგლებში ცნობილი ბენდები თბილისზე წავიან. მუსიკოსების შერჩევაში კი ქართველი მელომანები ხმის მიცემის საშუალებით ჩაერთვებიან. ჯერჯერობით უცნობია, ვინ იქნება საქართველოს მორიგი სტუმარი. ჩვენ მხოლოდ იმას ვისურვებთ, კარგად აღებული სტარტი ამავე დონეზე და ხარისხით გაგრძელებულიყოს.